mogusanit megavorbe vaqzelis isharpse saubars da vaqzelvt operativul meghsieremis sesaxebs saubars tina gaqvetilebshi chven visaubrat imi sesaxeb tu ra aris steqi rogor mushaobs igi rogor inakheba monatsemebi da rogor ishleba ikidan monatsemebi agretve nakhet esits rom steqi aris upro patara upro metat mokhnili da mudmevi tsashla monatsemebisa da shevseba mistvis აა ძაობლები ამბავია. აა დღეს მინდა რომ ვისაუბრო ოპერატორული მასერების მეორე ნაწილზე, რომელსაც უწოდებს hip's. აა გავიაროთ hip-ი. რა არის, რას ნიშნავს? აა და აა როგორ მოშაობს ის. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეობები, არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ არხი და დალაიკოთ ვიდეოები იმისათვის, რომ არხი პოპულარული გახდეს. ახალ დღე მოდით დავიწყოთ. а, хо, якразөө ხედავთ ჩვენს ოპერატიულ მехаციერებას და აა აგვის მანქანის ფოტოს, ხო? რა არის ეს აგვის მანქანა და რაში გამოიყენება? აა ამაზე საუბარი გვექნება. მ შემდეგ აა ამ მომენტისთვის კი უბრალოდ იცოდეს რომ heaps აქვს, წარმოიდგინეთ ჩაშენებული თავის კონსტრუქციაში აა garbage collector. ნუ flat heaps არ აქვს ჩაშენებული, ეს უბრალოდ .net а, так сказать, платфорმის უპირატესობა არის ის, რომ ჩვენი ოპერატიული მხხიერება საჭირო მომენტში თავის თავის უფთავდება, ხო? თავისით იწმინდება ნაგვისგან, ანუ არასაჭირო ინფორმაციისგან. შესაბამისად შეიძლება წარმოიქმნეს, რომ აი ეს არის ის რაღაცა, ეს ნაგვის მანქანა არის ის, რომელიც საჭირო მომენტში მოვა და გაასუფთავებს ჩვენს ა ოპერატიულ მსხეებას, მაგრამ როგორი ხდება, აა ასე თქვაт, აა აი ამ გერბიჩ კოლექტორის ამ მუშაობა და მის პრინციპები, ამ და დეტალები იმისა, როგორ მუშაობს ამას შემდეგ და შემდეგ ვიდეოებში. აა აგიხსნით დღეს, მოდი ამ მომენტისთვის ეს გერბიჩ კოლექტორი უბრალოდ დავივიწყოთ და ჩავაგროთ. აა ხო, ნგერბიჭ კოლექტორის შესახებ ინფორმაცია განსაკუთრებით მოსაწყენი არის იმ ადამიანებისთვის, ვინც მაგალითად მოვიდა C++-დან, ხო? და ახლა იქ ჩვენ ნგერბიჭ კოლექტორის გავსი კონსტრუქცია არ გქონდა, შესაბამისად იმის ფუფუნება არ გქონდა, რომ მარტივად წეძრა კოდი. იქ საراسაცირო ინფორმაციას ჩვენი ხელთვევას უფთავებდით და ვიყენებდით ამისთვის და რეზერვებულ სიტყვად delete-ს. ა وينსაც არ გამოიჭენებიათ ეს დილთი და არც ის რა არის ძალიან კარგი ამ C# ენაში ესაც გვჭირდება იმიტომ რომ .net-ის წალობით ჩვენ ჩვენი კოდი ავტომატურად თავისופდება arasajiro ინფორმაციისა რა ინფორმაცია არის ახლა ეს რა კავშირში არის ეს ყველაფერი hip-თან და საერთოდ როგორი ხდება hip-ში моноцембис а шетана да იქ მოხედრა. მოდი გავხსნათ მეორე слайდი და ნახოთ მაგალითი. ა მეორე слайდა ჩვენ ხედავთ კლასის შექმნის მაგალითს, კლასის შექმნის კლასიკურ მაგალითს. ა ჩვენ ერთ კლასები არ ვიცით რა არის, მაგრამ ამან არ შევაშინოთ. ჩვენ საერთოდ არ გვინდა ინტერესებს რა წელი აი აქ ანუ აი ამ ზედანაზილში, ხო? ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი არის ამ მომენტში რა წელია ქვევით. а да модим მე ახლა მარტივად აღიხსნით რა წერია ზევიტ და ქუებით. ანუ ზევიტ ზედან აწილში ჩვენ ვქმნით class persons, ანუ პერსონების class, რომელსაც აქვს რაღაც თავის კონკრეტული დამახასიათებელი თვისებები. ანუ ამ შემთხვევაში name-ი და age-ი, ანუ სახელი და ასაკი. ანუ დაგეთანხმებით რომ ყველა ადამიანს აქვს სახელი და ასაკი, ხო? ახედან გამომდინარე იქნება ეს class-ი. ამის შემდეგ когда, значит, ჩვენ к ним item person class-ის კონკრეტულ א-ობიექტს, რომელსაც დავარქმევთ სახელად Георгиס. Ну, Георгий, ай ესეთი ადამიანი არის, ა-შესაბამისად იგი შეგვიძლია რომ მივაკუთნოთ აი ამ ა-person class-ის, ასე ვთქვათ, person class და აი ამ person class-ის ობიექტად იქცეს ის. აი, განვამდინარო თქვენით person გიორგის, რომელსაც ვაინიჭებთ მნიშვნელობას new class. ანუ ეს არის ერთგვარი სინტაქსი, თუ როგორ უნდა შევქმნათ კლასის ობიექტი. ამაზე ვინ საუბრობთ შემდეგი გაკვეთილებში, ჯერ ადრეა, მაგრამ მე მინდა რომ თქვენი ყურადღება მიიქციო აი ამ ციტლად მნიშვნელო სიტყვაზე new. სწორედ აი ეს მნიშვნელო სიტყვა new, რომელიც ჩვენ ადრე შეხვდდითა, არის გასახსნებელი იმაზე, რომ ჩვენი reference ტიპები, ა ამ შემთხვევაში ჩვენი person class-ი მოთავსდეს heap-ში. ა და ნუ კლასები ზოგადად არიან reference ტიპები. ჩვენ წინა მაგალითიდან ნახეთ რომ int, double, boolean ა და ეს სხვა პრიმიტიული მონაცემთა ტიპები იყოს value ტიპები და ისინი ინახებოდენ heap-ში, ისინი ინახებოდენ stack-ში. ა და მათი არსებობა მხოლოდ stack-ის საზღვრებში შემოიფარგლებოდა. როდესაც საქმე მიდგება აი ამ ტიპებზე, ანუ რეფერენს ტიპებზე, ისეთებზე, როგორც არის კლასი, ობიექტი და ასე შემდეგ, აი ისინი შეინახებიან უკვე ჰიპში. მაგრამ მხოლოდ ჰიპით არ შემოიсаზღრება მათი არსებობა. ისინი შეინახებიან ეს როგორ ჰიპშიც და მათი რაღაცა ნაწილი შეინახება სტეკშიც. მოდი ახლა დეტალურად განვიხილოთ რა საკეთებს აი ეს new, აი ეს ძიტელი ა სიტყვა და რა პრიнциპით ალაგებს ის მონაცემებს hip-ში. ა მაგრამ სანამ მეორე სლაიდს გავხსნით, მოდი აი ამ ამ სლაიდზე მოვნიშნოთ რაღაც რაღაცეები, რომ მეരെ უყეთესად გავიღოთ რა მუშაობს და როგორ მუშაობს. ა ანუ აი ეს სიტყვა new წარმოვიდგენთ, რომ ა ეს არის და резерვებული სიტყვა, ანუ და резерვებული ბრძანება იმისთვის, რომ ა ჰიპში რაღაცა მონაცემები გამოიყოს, ანუ ჰიპში ჩვენი კლასისთვის რაღაცა ადგილი გამოიყოს. აი ეს გიორგი. ამ შემთხვევაში გიორგი. ანუ ამ კლასის კონკრეტული ობიექტი, ანუ ამ პერსონ კლასის კონკრეტული გამოვლენება, ანუ ადამიანის კონკრეტული გამოვლენება არის ა გიორგი, შესაბამისად, ჩვენ შემთხვევაში აი ამ კლასის კონკრეტული გამოვლენა არის აი ეს ობიექტი გიორგი. აი ეს ობიექტი გიორგის, ხედავთ რომ ენიჭება აი ამ ნიუ კლასის შედეგად დაბრუნებული შედეგი, ხო? აა ანუ თლიანად აი ეს რასაც დააბრუნებს აი ამას ვარიჭებთ აი ამ პერსონ გიორგის. აა აქედან გამომდინარე მოდი ახლა გავხსნოთ მეორე слайდი. ნუ აქ მიხვით მე თქვენი, რაც ხდება და შევხედოთ რა მოხდება მეორე სლაიდის შემთხვევაში. ნუ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გამოვიყენეთ დაрезერვებული სიტყვა new, აი ამ ჩვენს hip-ში, სადღაც, აი ამ ხેલા dict-ში ურცეში სადღაც არ აქვს მნიშვნელობა, სად შეიქმნა აა გამოიყო რაღაცა უჯრა, წარმოიდგინეთ, შეიქმნა რაღაცა ადგილი აი ამ ჩვენი ო კლასისტვის აი ამ ჰიპში კონკრეტულად ის აქვს რაღაცა თავისი მისამარტი, რაღაცა ექსკლუზიური მისამარტი, რომელსაც საჭიროების შემთხვევაში ჩვენ მივაკითხავთ. აა და აღვნიშნოთ ეს მისამარტი აღნიშნოს ეს და ეს ხო 1 2 6 5 რაღაცა 7 ხო მაგალითად. პირობილად ავიღოთ რომ ის არის მისამარტი, რომელიც აა I am Tris, uh, adgil's gaachnia uh, konkretolut hipshi. Ais chveni ob'yekty Giorgi, uh, romansats shemden ai amnishnalobas vanichet motavsteba stekshi. Akhedan gaumdinare ai ak gachteba uzhra uku stekshi, romansats akvia uh, Giorgi. და აი ეს გიორგი უკვე ოლებს აი ამ მისამართს. აა მიხდით ხო? ანუ რაც ხდება. აა ეხლა თუ ჩვენ შევყვნით მეორე ობიექტს, ან თუ გავხსნით ამ ჩვენ სლაიდს და აი ამის იდენტურად შევყვნით а транс მეორე ობიექტს ай يصير როგორც ისევე როგორც თქვენთი გიორგის თუ შევქმნით მეორე ობიექტსა დავარქმით მაგალითად დავით სახელად აა და გამოვიყენებთ ისე new აა ასე თქვით ოპერატორის new და reservoir-ის თქვა new-ს მოხდება აბსოლუტურად იგივე რაღაც. აი რა გამოიყოფა hip-ში რაღაც ადგილი რომელსაც ექნება თავის კონკრეტული მისამართი. а если самрти იყოს რაცა аца 2514 7 пиробитат а холо аяк стекში შეიкნება უკვე მეორე объектი რომელსაც სახელად ერქმევა давити ისევე როგორც გიორგი, ხო? შეიძლება დავითი მასაც ექნება რაღაცა თავისი უჯრა, სადაც შეინახავს აი ამ აი ამ მისამართს. აი ესე. და ესეც სადგება და შეχεდავს უკვე აი ამას. ანუ შეხედავს hip-ში აი ამ კონკრეტულ უჯრას და გამოიყენებს ასე ვთქვათ დაინახავს მის მისამართს. ანუ ადგილს, სადაც ის არის მოთავსებული. აა ხო, ეხლა რა ხდება? ანუ ეს დავითი და გიორგი ამ შემთხვევაში წარმოიგდენენ, რომ არის რეფერენსები, იმიტომ რომ ისინი ირეფერენსებინ ასე ვთქვათ აა და უყურებენ აი მისამართებს, რასაც აეს რომლებიცა ეს რომლებიც დაბარეობენ აი ამ შეიფში და კონკრეტულად უқуრებენ აიმ უზრებს. აა ხო, რა ხდება ახლა, როცა მთავრდება ჩვენი პროგრამა, ხო? ну ჩვენს стеკი შემთხვევაში ნახეთ, რა ხდებოდა? ანუ, როგორც ишლებოდა მონაცემები. აა რა ხდება ისეთ შემთხვევაში, რომ შესაძლოა ეს стеკი იყებს განთავისუფლებას. ну თუ დასრულდა ჩვენი პროგრამა და აი ეს ჩვენი стеკი აა ნელ-ნელა იწლება. ა ს. ანუ აი ამ სტექსსა და ჰიпс შორის კავშირი წყდება, ხო? ანუ აი აი ჩვენ აა ო ოპერატულ მეხ შეხებისას ჰიფსადას სტექს შორის უკვე კავშირი აღარ არსებობს, შესაბამისად აა აი ამ ჩვენს აა იმ პეპსონები ციფში არის მოთავსებული უკვე აღარავინ აღარ უقولებს. ანუ არავინ აღარ ირეფერენსებს ამ ტერმინსაც ხმარობთ ხოლმე. აა ნუ შესაბამისად რადგან არ ამას არავინ აღარ ირეფერენსებს ამათი არსებობა ყოველ ყოველნაირად აზრშ მოკლებულია და აა მე აქ უკვე საქმეში შემოდის აი ეს ნაგვის მანქანა რომელიც წევან დაवाहाიდეთ და გვერდზე გავწიეთ ჩამოვული სამ ჩვენ არასაჭირო ინფორმაციას, რომელიც მოთავსებული არის hip-ში აა და უბრალოდ წაშლის მას და აა ასე ვქოთ ა განადგურებს, ну განსხვავებით C++-ისგან, სადაც ვახსენეთ, რომ აა ეს მონაცემები ჩვენ ხელით უნდა წაგვაშალოთ. აი ესე მუშაობს ჩვენი აა ნაგვის მანქანა, ნუ garbage collector-ზე ცალკე ლექციაა اكيد აუცილებლად. აა და აა მეორე ხვალ ხვალე ამ შემდეგ ლექციაზე აა ვაგზელებთ იგივე თემას, განვიხილოთ იგივე მაგალითს, ოღონდა არა ესე ნახატების და ილუსტრაციების საფუძველზე арамэд განხილავთ უკვე უშუალოდ კოდის საფუძველზე როგორც თქვენ სტეკის შემთხვევაში ანუ visual studio-სთან ერთად. დღეს კი მოდი ამით დავასრულო ჩვენი გაკვეთილი. ა ფიქრობ საინტერესო ლექცია იყო, ფიქრობ შეძელით თქვენთვის რაღაც წარმოდგენა შექმნა ამ თემების გარშემო და თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და დალაიქოთ ისინი. მე კიდევ გამშიდობებით და გისურვებთ წარმატებს.